partiistvis randomi mishnulovani aro ese stabiluri tsarmadgeloba kondes regionebshi zan mishlo qolaze mtavari ese shkhonerit partia arsebs partia romelsats mosiarule qrilobebi qaps anu sami katsiroa romelis titon igebs qola gadatsqotilebas titon ari qolafis ofros da misit titseba da misit tavdeba anu chemtvis estia temelis konvelia is sheleba zan kargi khalkhi qos da zalyan magari magram es arari politikuri partia politikuri partiis pretenzia mkhold mes sheleba kondes odesats gaqs aqdenebi dedakalakis miigmats da shesabamisat es chventvis კონკრეტულად რესპუბლიკელებისთვის ერთ-ერთი მთავარია. ამჟამად ესეთ პარტიული ოფისი არ აქვს, ხო, აქ საგარეჯოში? ამჟამად ეხლა არ არის. იმიტომ რომ შენობის საკითხის გადასაწყვეტია პარტიის ოფისი ქალაქის ცენტრის რეკონსტრუქციის შემდგომ, რომელიც გადაეცა სახელმწიფოს და ესე იგი დემონტაჟი განხორციელდა. შენობის ადგილზე ეკლესიის შენობა გადაწყვეტილი. ეხლა მომდინარეობს მუშაობა პარტიის ოფისისთან დაკავშირებით და როცა იქნება ეს გადაწყვეტილი, ახლა ჩვენ ამ შეგვიძლია ბრიტანულ ფასადზე ასევე მინისტრებთან დღეს ის მინისტრებთან დღეს უნდა გააცნო ბიზნესი ივანიშვილს. არჩევნების შემდეგ რა მოხდა ეს ოფისი, რატო დაიხურა თქვენი? ფინანსები ყველაფერი ხო ფინანსებზეა დამოკიდებული, ხო, პარლამენტში ვერ გავიდოდი. პარლამენტში თუ გავიდოდი სახელმწიფოსთან, ყველა პარტია იღებს თითო მილიონ ლარს და ფინანსებას და მე რაღაცების შენარჩუნება შეიძლებოდა რა. რადგანაც ესეთი მდგომარეობა მოხდა, რომ ეს პროცენტები ბარიერს ვერ გადავლახეთ, დრო გჭირდება რა პარტიასაც, რომ ავიდეთ სამთვიანი ტაიმაუტი, შევხედავთ ახალ ხელისუფლებას, რა პრობლემები იქნება, როგორი იქნება და მაგედან გამომდინარე დრო ავიღეთ და ცოტა ხარ. კარგია რომ ყოველთვის ოფისი არჩევნებს ფუნქციონირებდეს და სულ იყოს მუშაობა და ყველაფერი, მაგრამ მაგას ყველაფერს დიდი ფინანსური სახსრები ჭირდება. აა რაღაც მომენტებში ასუსტებს, როგორ არ ასუსტებს, რომ ახლა ვერ ჩანხარ, ისე ვერ აქტიურობ. სხვა პარტიები უფრო დიდი ფინანსები ვისაც აქვს, უფრო მეტად ჩანან, მეტად აქტიურობენ და რა თქმა უნდა უარყოფითად მოქმედებს, მაგრამ როცა არ აქვს საშუალება, რას იცავ რა.